dashing through the snow in a one-horse open sleigh. O'er the fields we go, laughing all the way. The bells on Bobtail ring, they make our spirits bright. What fun it is to ride and sing a sleighing song tonight. Jingle დიდ მადლობას უხდის ედაზენის კომპანიას. ყოველას ურჩევი იყიდოს არსიკიუ და მოიგო სხვადასხვა პრიზები. არსიკოლას გრანდიოზული გათამაშება გავაგრძელეთ. მიმდინარე წელს უნიკალური აქცია გქონდა, გავათამაშეთ სამი ბინა, რამაც გამოიწვია მომხმარებლების გახარება და გააქტიურება. ამიტომ გადაწყვიტეთ, რომ ახალი წელი ესე არ დაგვეტოვებინა, უმნიშვნელოს რომ ჩაერა არსიკოლას მომხმარებლებისთვის, ამიტომ გავაგრძელეთ მომგებიანი გათამაშება და ვათამაშებთ უკვე 20 iPhone X. iPhone X-ი სიახლე არის წლემანდელი წლის, რომელიც ახლა წარადგინა ბაზარზე და გვინდოდა, რომ აი ესეთი სიახლეები შეხვედროდა ჩვენი მომხმარებელი ახალ წელსაც. პირველი გამარჯვებული ყავს LNM მოიგო iPhone X-ი, ვულოცავთ გამარჯვებასაც ახალ წელსაც და ველით გამარჯვებულებს, იმიტომ რომ დარჩენილი კიდევ 19 მთავარი პრიზის გამარჯვებული არის და ძალიან გვინდა, რომ ახალ წლამდე რაც შეიძლება მეტმა მოიგოს iPhone X-ი. ასე რომ ამ აქტივობას ისევ და ისევ ველოდებით და მოუწოდებთ ყველას, რომ იაქტიურონ და ახალ წელს შეხვდნენ ახალი iPhone X-ით.